მის ანა მივესალმები ჩვენ მაყურებელს ჩვენთან ერთად ნინი სანადირაძე თბილისის მუნიციპალური მუზეუმების გაერთიანების გენერალური დირექტორი იმყოფება და სწორედ ნინისგან გავიგებთ იმ მუზეუმების ჩამონათვალს და ორწლიანი მუშაობის შედეგებს რომელიც გაერთიანებამ ამ დროის განმავლობაში შეძლო და დილამშვიდობის აი ნინი მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად იქამდე სანამ სეზონს დაუხურავთ შევაჯამოთ მოკლედ აი ამ გაერთიანების ორწლიანი მუშაობა სულ ახლახანს თბილისის გაერთიანების მუზეუმს ორი წელი შევსრულოთ და როგორც აღნიშნენ, რა თქმა უნდა, მოსაყვანე შესაბამისად ბევრიც გაქვთ და ორი სიტყვით რომ გითხრათ, როგორი არის გაერთიანების მიზნები და სტრატეგია? დიდი მადლობა მოწვევისთვის. თბილისის მუნიციპალური მუზეუმების გაერთიანება ნამდვილად ორი წელი გახდა. ეს ორი წელი იყო ერთის ფრუშ თამბეჭდავი, იყო მნიშვნელოვანი და იყო რა თქმა უნდა რთულიც, როგორც ყველა ახალდაბადებულ ორგანიზაციას და ინსტიტუციას შეესაბამება. თუმცა ამ დროის განმავლობაში საკმაოდ მნიშვნელოვანი მუზეუმების სარეაბილიტაციო სამუშაოები დაასრულეთ. კი, ძალიან ვეცადეთ, დაწყებული გვაქვს მიმდინარე პროექტებიც, რომელიც ფართო აუდიტორიისთვის სექტემბრიდან იქნება ცნობილი. მნიშვნელოვანი ის განსაკუთრებული ამბავი, რომელიც არის ილია ჭავჭავაძის ლიტერატურული მემორიალური მუზეუმის რეაბილიტაცია, რომელიც უკვე მეორე წელია მიმდინარეობს. პირველი წელი ეს იყო კვლავითი პროექტი, მეორე წელი ეს არის მთლიანად სარემონტო, სარეაბილიტაციო, საკონსერვაციო სამუშაოები და ვფიქრობ შემდეგ წელს უკვე ჩვენ გვექნება დასრულებული მუზეუმი. შეეხება დასრულებულ პროექტებს, ეს არის ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალური მუზეუმი, რომელიც სრულად დასრულებულია, ვახტანგ ჭაბუკიანის რეალური მუზეუმი და რამდენიმე მუზეუმის უკვე კვლავითი პროექტია დაწყებული, რომელიც ასევე ძალიან მალე წლის ბოლომდე დაიწყება და 2019 წელს დასრულდება. სირთულეებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, იყო სხვადასხვა ტიპის მუზეუმის გაერთიანება ერთ ორგანიზაციაში. იყო ისეთი ტიპის სირთულეები, როგორიც არის ადამიანურ რესურსები, რაც მთავარია, ყველაზე მნიშვნელოვანი და სასიამოვნო სირთულეები ეს იყო კოლექციებთან და ფონდებთან დაკავშირებული, სადაც ხდებოდა სხვადასხვა უკვე შენახული და შეიძლება ითქვას მივიწყებული კულტურის რესურსების მოძიება და განახლება. ჩვენ გვაქვს რამდენიმე ძალიან საინტერესო სიახლე, როგორიც არის კოტე და სოსო წერეთლის მუზეუმი და კოტე წერეთლის სამეცნიერო ცენტრის დაარსება. 15-17 ოქტომბერს იქნება მეორე საერთაშორისო კონფერენცია უკვე კოტე წერეთლის აღმოსავლეთმცოდნეობის მიმართულებით და გვაქვს დაახლოებით 12 საერთაშორისო სტუმარი. ეს ნიშნავს, რომ 12 მნიშვნელოვანი ინსტიტუცია ხდება კოტე წერეთლის სამეცნიერო ცენტრის პარტნიორი და გოგი ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც სექტემბრისთვის იქნება ცნობილი. სანამ სამომავლო გეგმებზე გადავალთ, იქამდე მიმდინარე პროცესსაც რომ მოგვიყვეთ, ამ ეტაპზე რა კეთდება გაერთიანების მიერ? გაერთიანების სტრატეგიის და მისიის შესაბამისად ჩვენ გვაქვს სამი ძირითადი მიმართულება აღებული, რომელიც 21 საუკუნის მუზეუმებს შეეფერება. ეს არის კულტურული მემკვიდრეობის შენახვა, გავრცელება და მისი საგანმანათლებლო რესურსად გამოყენება. ანუ ჩვენთან გარდა სამუზეუმო აქტივობებისა, როგორიც არის დამთვალიერებლისთვის სამუზეუმო სერვისების შესთავაზება, ძალიან მნიშვნელოვანია საგანმანათლებლო მიმართულების საფუძვლის ჩაყრა. უკვე სექტემბრიდან თბილისის მუზეუმების გაერთიანება 20 ახალი საგანმანათლებლო პროგრამით შეუერთდება და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე საჯარო ლექციების ციკლები სხვადასხვა მიმართულებით. ანუ გაერთიანების მუზეუმები არ სთავაზობს დამთვალიერებელს მხოლოდ სამუზეუმო სერვისებს, მნიშვნელოვანია ამ კულტურაზე ხელმისაწვდომობა, რაც თანამედროვე საზოგადოებისთვის ესეთი მნიშვნელოვანია და ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის ჩართულობა და თანამონაწილეობა სამუზეუმო ცხოვრებაში. შესაბამისად, მუზეუმები ღია თითქმის ყველა ინტერესის მქონე ადამიანისთვის, არამედ სამუზეუმო საექსკურსიო სერვისებით, არამედ სხვა სივრცეებითაც, როგორიც არის სამუშაო სივრცე, როგორიც არის საჯარო სივრცე და ასე შემდეგ. ნინი, როგორც ვთქვი, ახლა ამ წუთებშიც მიმდინარეობს ილია ჭავჭავაძის მუზეუმის რეაბილიტაციის პროცესი და როდის ექნება დამთავრებული საშუალება საბოლოო სახე ნახოს და ასევე მაინტერესებს ჩვენ გვქონდა სიუჟეტიც თოჯინების მუზეუმზე, რომლებიც ტყვეობაში არიან დაახლოებით 5000-მდე, როგორც ვთქვი, და როდის გათავისუფლდებიან ეს თოჯინები? ილიას მუზეუმს რაც შეეხება, ამ წუთშიც მიმდინარეობს ზუსტად უკვე ეს საბოლოო არქიტექტურული პროცესები, როგორც არის ინტერიერის დიზაინი და გადავდივართ ყველაზე მნიშვნელოვან ეტაპზე, როგორც არის საკონსერვაციო სამუშაოები, მემორიალური ოთახების, რომელიც ილიას დროინდელია, ასეც დიდ წარმატებით ახორციელებს თბილისის განვითარების ფონდი და
ორგანიზაცია იკორთა მისი კვლევითი ჯგუფთან ერთად. რაც შეეხება თოჯინების მუზეუმს, მიმდინარეობს ასევე სამუშაო პროცესი, რადგან თოჯინების მუზეუმს ცნობილია, რომ ეს არ აქვს შენობა შესაბამისად, თუმცა თოჯინების მუზეუმი დახურულია დამთვალიერებლისთვის, მაგრამ ის არ არის დახურული სამუზეუმო ცხოვრებისთვის. მიმდინარეობს ძალიან აქტიური სამუზეუმო ცხოვრება და სულ ახლახან თოჯინების მუზეუმის სახელით გამოვიდა ის მნიშვნელოვანი წიგნი, რომელიც არის თოჯინებისა და სათამაშოების მუზეუმის კოლექცია. სიუჟეტით შეეხება, როგორც თავშივე აღნიშნეთ საუბრისა, სექტემბერი საკმაოდ დატვირთული აქვს გაერთიანებას. როგორი არის სამომავლო გეგმები თქვენი? სექტემბერში, როგორც აღნიშნეთ, ჩვენ გვაქვს საგანმანათლებლო პროგრამის პრეზენტაცია, გვექნება თოჯინებისა და სათამაშოების საგანმანათლებლო სივრცის პრეზენტაცია და არა მუზეუმის პრეზენტაცია. გვაქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ახალი პროექტის პრეზენტაცია, რომელსაც ქვია მუზეუმი მეზობლად, რომელიც ასევე ძალიან სხვადასხვა მნიშვნელოვან კომპონენტს მოიცავს. და რას გულისხმობს ეს მუზეუმი მეზობლად? მოგვიანებით მოგიყვებით, საკმაოდ საინტერესო და მრავლის მომცველი გამოვიდა ეს პროექტი, რომელიც ამ წუთშიც მიმდინარე პროცესშია და სექტემბრისთვის გვექნება მისი ღია და საჯარო პრეზენტაცია. ვემზადებით კოტე და სასოწარეთლის მუზეუმის უკვე დასრულებისკენ. ამ წუთში მიმდინარეობს იქ რეაბილიტაციის პროცესი. 15-17 ოქტომბერს გვაქვს საერთაშორისო კონფერენცია, გვაქვს დიდი საგანმანათლებლო ფორუმი, რომლისთვისაც ვემზადებით და მონაწილეობთ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებში. სამუშაო საკმაოდ ბევრია. კი, ჩვენ ვიცით, რომ წელი წელი დატვირთული იყოს მუზეუმების გაერთიანების სამუშაო პროცესი. მადლობა საქმიანდელაში მობრძანებისთვის.